კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9-ზე, მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. წინააღმდეგობის 56-ე დღე რუსეთის არმია უკრაინის წინააღმდეგ მასირებულ შეტევას განაგრძობს. საოკუპაციო ძალებმა იერიში, ზაპოროჟიესა და მიკოლაევზე მიიტანენ. ზაპოროჟიეს რეგიონული ხელმძღვანელობა ფრონტის მახლობლად მდებარე დასახლებებში მოსახლეობას ევაკუაციისკენ მოუწოდებს. მიკოლაევში კი სამიზნეში საავადმყოფო მოექცა, იერიში შედეგად არიან დაჭრილები. საბრძოლო მოქმედებები ისევ აქტიურია უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილში. საოკუპაციო ძალების მხრიდან ხარკოვში დატოვებულმა ნაღმებმა 4 ადამიანი იმსხვერპლა. Putinis armiis alqashi rcheba saporto khalaki Mariupoli, sadats rusi okupantebi Azovstalis karkhnis territorias permanentulad bombaven. Chotakhnis tsin gavtsolda informatsia, rom rusetis saokupatsio jarebma Mariupolshi Azovstalis territoriaze saavadmqopo dabombes. Tavot karkhana ki titkmis srulad aris dabombili, ik tavshetparebuli mshvidobiani mosakhleobis evakuatsia ki humanitaruli derepnis mokmedebis dros rusetis mkhridan tsetskhlis shetqvetis shetakhmebis dargovis fonze dardeba. Ამომით რუსული არმია სამუდამოდ შევა ისტორიაში, როგორც მსოფლიოში ყველაზე ბარბაროსული და არაადამიანური არმია, განაცხადა გვიან ღამით გავრცელებული ვიდეო მიმართვის დროს ვოლოდიმირ ზელენსკიმ. უკრაინის პრეზიდენტმა დასავლეთ რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლისთვის საჭირო იარაღის მიწოდებისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. ხელი რომ მიგვიწდებოდეს ყველა იმ იარაღზე, რომელიც ჩვენს პარტნიორებს აქვთ და ახლა გვჭირდება, ამომს უკვე დავასრულებდით, აღნიშნა ზელენსკიმ. Სამართლობაა, რომ უკრაინა კვლავ იძულებულია ითხოვოს ის, რასაც მისი პარტნიორები წლების განმავლობაში სადღაც საწყობებში ინახავენ. თუ მათ აქვთ იარაღი, რომელიც უკრაინას ჭირდება აქ, რაც ჩვენ გვჭირდება ახლა, თუ აქვთ საბრძოლო მასალა, მაშინ მათი მორალური მოვალეობაა უპირველეს ყოვლისა დაეხმარონ თავისუფლების დაცვას, დაეხმარეთ ათასობით უკრაინელი სიცოცხლეს. თუ ომის პირველ კვირას მივიღებდით იმას, რასაც ახლა ვიღებთ, დარწმუნებული ვარ, უკრაინისთვის და ევროპის თავისუფლებისთვის უფრო დიდი სარგებელი იქნებოდა. და თუ ახლავე მივიღებთ იმას, რის გადმოცემასაც გეგმავს ზოგიერთი პარტნიორი უკრაინისთვის უახლოეს კვირებში, ეს გადაარჩენს ათასობით ადამიანის სიცოცხლეს. მნიშვნელოვნად გაიზარდა რუსული ჯარების ცეცხლის ინტენსივობა ხარკოვის მიმართულებით, დონბასსა და დნეპროპეტროვსკის რეგიონში. მშვიდობიანი მოსახლეობის მიზანმიმართული მკვლელობა, საცხოვრებელი უბნების, სამოქალაქო ინფრასტრუქტურის განადგურება და ყველა სახის იარაღის გამოყენება, მათ შორის საერთაშორისო კონვენციებით აკრძალული იარაღის, ეს უკვე რუსული არმიის წერა. ისინი კვლავ მიიჩნევენ ჩვეულებრივ საცხოვრებლებს ნორმალურ სამიზნედ. ამ ომში რუსული არმია მსოფლიოს ისტორიაში სამუდამოდ ჩაიწერება, როგორც ყველაზე ბარბაროსული და არაადამიანური არმია მსოფლიოში. უკრაინაში ომის გამო შექმნილი ლტოლვითა კრიზისი და ჰუმანიტარული პრობლემები იყო გაეროს უშიშროების საბჭოს მთავარი თემა. საგანგებო სხდომაზე დელეგატებმა კრიზისის მოგვარების გზემზე იმშელეს. შეერთებული შტატების ელჩმაკი ორგანიზაციას გააქტიურებისკენ მოუწოდა. And invest in order to ensure that all have access to adequate support and services. უკრაინისთვის მხარდაჭერის საკითხი შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიერ ორგანიზებულ ვიდეო კონფერენციაზე განიხილეს. ჯო ბაიდენის ტვიტერის გვერდზე გამოქვეყნებული ცნობით, მან მოკავშირეებთან და პარტნიორებთან ერთად რუსეთის აგრესიის პირობებში უკრაინის საერთაშორისო მხარდაჭერა განიხილა, მათ შორის უსაფრთხოების, ეკონომიკური და ჰუმანიტარული დახმარების უზრუნველყოფა. თეთრი სახლის ლიდერის მიერ ორგანიზებულ ვიდეო კონფერენციაში ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები და ნატოს გენერალური მდივანიც მონაწილეობდნენ, სადაც ხაზგასმით ითქვა, რომ პრეზიდენტმა პუტინმა უკრაინაში ომი დაუყოვნებლივ უნდა დაასრულოს. უკრაინისთვის სამხედრო დახმარების საკითხს გამოეხმაურა პენტაგონი. შეერთებული შტატების თავდაცვის უწყების ოფიციალური წარმომადგენლის თქმით, უკრაინამ საკმარისი დამატებითი ნაწილები მიიღო იმისთვის, რათა დაზიანებული სამხედრო თვითმფრინავები მწყობრში მოეყვანა. So can you give us an idea? მე უბრალოდ იმას ვიტყვი, რომ მათ მიიღეს დამატებითი პლატფორმები და ნაწილები, რათა შეძლონ მათი თვითმფრინავების პარკის და ფლოტის ზომის გაზრდა. ფიქრობ, აქ გავჩერდები. მხედველობაში მოქვს ის, რომ ჩვენ დავეხმარეთ უკრაინას სამხედრო თვითმფრინავების საჭიროებისთვის დამატებითი ნაწილების მიწოდებაში, თუმცა თავად თვითმფრინავები არ მიგვიწოდებია. უკრაინისთვის სამხედრო და ფინანსური დახმარების გაგრძელებას გეგმავს გერმანია. ქვეყნის ფედერალური კანცლერის განცხადებით, იმ შეიარაღებას შორის, რომელიც უკრაინისთვის საჭიროა და სამხედრო სამრეწველო კომპლექსმა, მათი სწრაფად გადაცემა შეუძლია
ანტისატანკო და საჰაერო თავდაცვის საშუალებები შედის. ჩვენ მათ შეიარაღების შესყიდვისთვის საჭირო თანხას გადავცემთ. მიზანი უკრაინის სამხედრო კონტინგენტის ისე გაძლიერება, რომ მათ რუსეთის თავდასხმის მოგერიება შეძლონ. ბერლინი და მისი დასავლელი მოკავშირეები მივიდნენ დასკვნამდე, რომ ყველაზე გონივრული იქნება ისეთი იარაღის მიწოდება, რომლის გამოყენება უკრაინელებმა უკვე იციან. საქართველოს ამერიკელი სენატორები და კონგრესმენები ეწვევიან ამერიკის საელჩოს ინფორმაციით მიმდინარე კვირაში საფრანგეთში, საქართველოსა და იტალიაში კონგრესის დელეგაციის ვიზიტს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო და საგარეო ოპერაციების ასიგნებების ქვეკომიტეტის თავმჯდომარე და სენატის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის წევრი სენატორი კრის კუნსი უხელმძღვანელებს. დელეგაცია ამერიკის შეერთებული შტატების დიპლომატებს, მთავრობის მაღალჩინოსნებსა და სამოქალაქო საზოგადოების ლიდერებს თითოეულ ქვეყანაში შეხვდება. განხილვის თემები კი იქნება ტრანსატლანტიკური ალიანსის მხარდაჭერისა და გაძლიერების მნიშვნელობა, გამყარო მძლავრი რეაგირება რუსეთის წინააღმდეგ მის მიერ უკრაინაში გაჩაღებული ომის გამო და განამტკიცონ ევროპული უსაფრთხოება. ასაკორელი ამერიკელი სენატორების და კონგრესმენების ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს აესე თვითარებაში და ამას ყველაფერს თავის სახელი ქვია. ძალების მობილიზაცია იმისათვის, რათა პატარა ქვეყანას ავაცილოთ საფრთხეები და გავიდეთ სამშვიდობო უკიდურესად მძიმე სიტუაციაში. ჩეიმს საპატურაი საქართველოშია. დღეს ის პარლამენტის წინაშე წარსდგება. ნატოს გენერალური მდივნის თანაშემწის მოადგილე უსაფრთხოების თანამედროვე გამოწვევების კუთხით პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტს ინფორმაციას წარუდგენს ნატოს თანამშრომლობაზე საქართველოსთან კიბერუსაფრთხოებისა და ჰიბრიდულ საფრთხეებთან ბრძოლის სფეროში. კიბერუსაფრთხოება და ჰიბრიდული საფრთხეები იქნება მთავარი საკითხი განხილვის. როგორც ისეთ ნატოს საქართველოსთან აქვს არსებითი პაკეტი, რომლის ფარგლებში საქართველოს ეხმარება კიბერუსაფრთხოების გაძლიერებაში. ვისაუბრებთ იმ უსაფრთხოების გამოწვევაზე, რომელსაც რუსეთი ქვია და რუსეთის აგრესია. ვისაუბრებთ ჰიბრიდულ საფრთხეებზე. ბოლო თვე-თვენახევრის განმავლობაში სამყარო სულ სხვანაირი გახდა, სულ სხვა საფრთხეებია, სულ სხვა გამოწვევებია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნატოს, როგორც აქამდე ვემეგობრებოდით, ახლა გახუთმაგებული, გაათმაგებული ძალისხმევით ვემეგობროთ. მნიშვნელოვანია, რომ ნატო უფრო აქტიურად იყოს ჩართული ჩვენი უსაფრთხოების გაძლიერებაში. აღნიშნული არის ძალიან მნიშვნელოვანი იმდენად, რამდენადაც ეს წარმოადგენს ალიანსსა და საქართველოს შორის პრაქტიკული თანამშრომლობის უმნიშვნელოვანეს განზომილებას და ჩვენი ქვეყნის უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტს, განსაკუთრებით იმ პირობებში, როდესაც არის მომეტებული საფრთხეები და როდესაც ჩვენი ქვეყანა ავითარებს და აძლიერებს კიბერუსაფრთხოების და ჰიბრიდულ საფრთხეებთან ბრძოლის ეროვნულ შესაძლებლობებს და მედეგობას. შეუსრულებელი მისია, ასე აფასებს მართველი გუნდი იმ ოპოზიციური პარტიების მიზნებს, რომლებსაც თავად რადიკალურს უწოდებს. ქართულ ოცნებაში მათი ოპონენტები სამომავლო გეგმას გამოეხმაუნენ, რომელიც პოზიციამ ბაკურიაში პიტერ აკერმანთან გამართული შეხვედრების შემდეგ გააჟღერა. საიდანღაც მოიტანეს ეს თემა, ეს მე ვფიქრობ კვლავ სააკაშვილის ავანტყოფური აზრებია, რომლებზეც კვერის დაკვრის გარეშე ნაცმოძრაობა, მისი აქტივი პრაქტიკულად აღარ იარსებებს. კიდევ ერთხელ და 1000ჯერ, მრავალჯერ უნდა მოვიგონოთ ბაკურიანის შეხვედრა, სადაც დაგეგმეს ცდილობენ და როგორმე კოორდინაციაში მოიყვანონ თავის ეს ბოროტის დრახვები. ეს გახლავთ ხელმოცარული პოლიტიკური პარტიის და მათი ხელმოცარული ბელადის მიხელ სააკაშვილის აუსრულებელი ოცნება ქვეყანა წაიყვანოს დესტრუქციის გზით, აქ მოაწყოს ქაოსი, დაძაბულობა და ქვეყანა არიოს ისე. ისევე როგორც მუდამ ნაციონალური მოძრაობის დესტრუქციული მიზნები ფიასკოთი სრულდებოდა, ამ ასე ვთქვათ შეუსრულებელ მისიასაც რა თქმა უნდა ფიასკოელოდება. მათი პოლიტიკაში ხოფნის დროს სულ უფრო და უფრო მცირდება იმ მარტივი მიზეზიდან გამომდინარე, რომ მათი დაცხადებული გეგმები პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის ქვეყნის და ქვეყნის მოსახლეობის გეგმებთან და ინტერესებთან. არავისთვის საინტერესო არ არის ნაციონალური მოძრაობის გეგმები, მით უფრო როდესაც ეს გეგმები არის პირდაპირ მიხელ სააკაშვილის თავში მოხარშული. ვინ რას გაახმოვანებს ახლა, რომელი მისი კომიკოსი ლაქია რას იტყვის, ხომ არავისთვის საინტერესო არ არის.
პირველი მარტიდან დღემდე აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულ ადამიანთა სიაში 500-ზე მეტი მოქალაქე მოხვდა. კანონში შეტანილი ცვლილებების მიხედვით ოჯახის წევრსაც აქვს უფლება კონკრეტულ ადამიანს აზარტულ თამაშებზე წვდომა სასამართლოს გზით შეუზღუდოს. ახალი რეგულაცია თამაშს ავტომატურად უბრძალავს 25 წლამდე ასაკის, ასევე სოციალურად დაუცველ საჯარო და პოლიტიკურ პირებს. ამ ყველაფერს წინ უძღოდა პრემიერის ინიციატივა აზარტული თამაშების რეგულაციების გამკაცრებასთან დაკავშირებით, რომელსაც პარლამენტმა მხარი დაუჭირა. ხორციელებული ცვლილებების შემდეგ ახლა ერთ-ერთ გამოწვევად კანონის აღსრულება რჩება. არასამთავრობო სექტორი აუცილებლად მიიჩნევს კონკრეტული მექანიზმების გამკაცრებას. ფიქრობ, რომ საერთოდ ასაკძალია ყველანაირი აზარტული თამაშები, იმიტომ რომ საკუთარ თავსაც ზიანს აყენებს და გარშემოყოფ ადამიანებსაც. ჩემ შემთხვევაზე რო ვისაუბრო, 24 საათი ნაღდა დავთამაშობდი, თუმცა იმ თამხების კონტროლს ვერ ვახერხებდი, რაც ჯიბეში მქონდა. თითოეულ ფიზიკურ პირზე ელექტრონულად გვიგზავნის მონაცემებს სისტემურ ელექტრონული ფორმით თამაშობის ორგანიზატორი და ასევე ჩვენგან მიდის დასტური, იმყოფება თუ არა აგზავნილ სიაში თუ არა. ამის საფუძველზე ხდება მონაცემების გადადარება და შედარება. ხოლო რაც შეეხება მიწის ობიექტებს, უშუალოდ ობიექტში შესვლამდე ორგანიზატორი ვალდებულია წარმოადგენინოს პირადობის მოწმობა და გადაამოწმოს, იმყოფება თუ არა პირი აგზავნილ სიაში. ბევრმა ადამიანმა ამოისუნთქა, ბევრი დედა არის უკვე ბედნიერი იმით, რომ ეს კანონი შემოვიდა, მაგრამ დამიჯერეთ არის ის გზები, რითაც ჯერ კიდევ სათამაშო ბიზნესი ფიქრობს როგორმე გაძრეს და რაც შეიძლება მეტი მოგება ნახოს. ჩვენ ყველა მერთმანეთს უნდა გადავცეთ, რომ არსებობს ეს კანონი, დაიზღვიეთ თავი, მოხვდეთ თვითგანრიდების სიაში. ფილ სერვის ჯგუფი დედაქალაქში არსებული გვირაბების დასუფთავებაზე მუშაობს. დაგეგმილია გვირაბების გაწმენდა ტალახისა და საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან. ასევე სპეციალური ტექნიკით მოირეცხება შიდა და გარე პერიმეტრი. ამ დროისთვის უკვე გაიწმინდა ვაკეს საბურთალოს დამაკავშირებელი აღმაშენებლის ხეივანზე მდებარე და მეტეხის გვირაბები. ფილსერვის ჯგუფი დედაქალაქის მასშტაბით ახორციელებს დაგვა დასუფთავების აქციას. აქციის ფარგლებში დღეს სუფთავდება მეტეხის გვირაბი. მთელი კვირის განმავლობაში გაგრძელდება თბილისში არსებული ყველა გვირაბის დაგვა დასუფთავება, რომელიც შემდგომ მოირეცხება. თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე ვაკის მაჟორიტარი გიორგი ტყემალაძე ვაკის რაიონის გამგებელ დავით კვინიკაძესთან ერთად წყნეთში ამილახვრის ქუჩის მდებარეთ სპორტული მოედნის რეაბილიტაციის პროცესს გაეცნო და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. პროექტის თანახმად თანამედროვე სტანდარტების ფეხბურთის მოედანი 1000 კვადრატული მეტრის ფართობზე გაკეთდება, გარშემო მოიწყობა გულშემატკივართა ტრიბუნა, დამონტაჟდება გარე განათება. სპორტული მოედნის რეაბილიტაციის პროექტის ღირებულება 281000 ლარში ადგეს. სუმარე საერთაშორისო სტანდარტის ფეხბურთის სტადიონი იქნება და ეკნებათ წმეთის მოსახლეობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველას კონდეს მაქსიმალურად ჩანსახი ცხოვრების წესით, ასე ვთქვათ, ცხოვრების შესაძლებლობა. წმეთში ყავს არაერთი საფეხბურთო გუნდი, რომლის მოთხოვნის შესაბამისად და ადგილობრივების მოთხოვნის შესაბამისად დავიწყეთ ამ პროექტის განხორციელება. დიდი მადლობა მოვახსენებ ვაკის რაიონის გამგეობას ამ სტადიონის გაკეთებისთვის, იმიტომ რომ ბავშვებისთვის აუცილებელია ეს ყველაფერი. სოფლიო და ევროპის ჩემპიონატების პრიზიორმა რუსთაველმა სპორტსმენებმა რუსთავის მერისგან ფულადი ჯილდოები მიიღეს. ნინო ღაცაბიძე სპორტსმენებს საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების წარმომადგენლებთან ერთად შეხვდა. მიმდინარე წლიდან რუსთავის მერიამ წარმატებული რუსთაველი სპორტსმენებისთვის განსაზღვრული სტიპენდიებიც გაორმაგა. საუბრებს სხვადასხვა მიმდინარე საკითხებზე და ასევე იმაზე, რომ აუცილებელია სპორტსმენების წახალისება. ჩვენ წლის დასაწყისში შევძელით და გავაორმაგეთ ის სტიპენდიები, რომელსაც იღებენ როგორც წარმატებული სპორტსმენებისთვის, ასევე მწვრთნელებისთვის. და მეორე მთავარი, რაზეც ჩვენ მათთან ერთად ვიმუშავებთ, ეს არის სპორტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება ჩვენს ქალაქში. ქალაქის მერთან ეს შეხვედრა დიდი მოტივაციის მომცემი არის სპორტს მენებისთვის. უგზნოთ გვერდში დგომას, ყურადღებას და დახმარებას, რაც ჩვენ გვიორმაგებს მოტივაციას. რუსთავისთვის 2022 წელი სპორტული შედეგების საკმაოდ ნაყოფიერად დაიწყო და ჩვენი სპორტსმენები როგორც მსოფლიო ასევე ევროპულ ასპარეზზე მაღალი ჯილდოებით გამოირჩენ, რაც განპირობებულია იმ ფაქტით, რომ ბოლო 2 წლის მანძილზე ქალაქის ხელმძღვანელობამ აქტიური მუშაობა დაიწყო როგორც ინფრასტრუქტურულ, ასევე სერვისების გაუმჯობესებაზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება. იმედის ერთეს კვლავ იმედის დილა განაგრძობს დროებით.